ფიზიკაში ევროპის ოლიმპიადაში საქართველოს ნაკრების წევრებმა სამი მედალი მოიპოვეს. გამოვლინდნენ ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლების მფლობელებიც. რიგით მერვე ოლიმპიადას 15-19 ივლისს ქუთაისმა უმასპინძლა. დღევანდელ ოლიმპიადაში 55 ქვეყნის 400-ზე მეტი წარმომადგენელი მონაწილეობდა. კონკურსანტები და მათი ლიდერები ერთი კვირის განმავლობაში ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქში ცხოვრობდნენ. ღონისძიება განათლების სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ორგანიზებით ჩატარდა. ოლიმპიადის 8-წლიანი ისტორიის განმავლობაში საქართველოს გუნდი მასში 6-ჯერ მონაწილეობდა. ქართულ მოსწავლეებს მოპოვებული აქვთ 25 მედალი, მათ შორის 2 ოქრო, 11 ვერცხლი და 9 ბრინჯა. ჩვენს ქვეყანაში ჩატარდა პირველად და გამორჩეულია ეს ოლიმპიადა იმითაც, რომ ჩვენ ერთის მხრივ ჩვენ ვართ მასპინძლები, მაგრამ მეორეს მხრივ ყველაზე მეტი მონაწილე ევროპის ფიზიკის ოლიმპიადის ისტორიაში ყავს ჩვენ საქართველოში. 56 ქვეყანა მონაწილეობს და ეს მასშტაბი კიდევ ერთხელ განაპირობებს იმას, თუ რამხელა ინტერესი იყო ჩვენი ქვეყნისადმი, რომ სწორედ აქ ჩატარებულიყო ოლიმპიადა. ძალიან გვიხარია, რომ საქართველოს ოლიმპიურმა ნაკრებმა აჩვენა ძალიან კარგი შედეგები და ერთი ოქროს მედალიც. აღნიშნული ოლიმპიადა გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ოლიმპიადა ფიზიკის დარგში და ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტი ძალიან კმაყოფილია ქუთაისის მასპინძლობით და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში გამართული აღნიშნული ღონისძიებით.